რუსეთში ბოლო 3 წელიწადში რამდენიმე ათეული ტოპ მენეჯერი საეჭვო ფატალურ გარემოებებში გარდაცვლილები იპოვეს. აივნიდან ჩამოვარდნილი გულის შეტევით, მოწამვლით ან თვითმკვლელობით დაფიქსირებული შემთხვევები. დასავლეთში ამას უცაბედი რუსული სიკვდილის სინდრომს უწოდებენ. საეჭვო გარდაცვალებები რუსული ელიტიდან 2025 წლის ივლისში გარდაიცვალა რუსეთის ყოფილი ტრანსპორტის მინისტრი რომან სტაროვოიტი. მისი ცხედარი მიკროავტობუსის გვერდით საეჭვო ჭრილობებით იპოვეს. რუსეთის პროკურატურის ვერსიით, საქმე თვითმკვლელობად არის მიჩნეული. რუსული ელიტის გახმაურებული გარდაცვალების შემთხვევაა 2022 წლის იანვარში სანქტ-პეტერბურგთან ახლოს საკუთარ აგარაკზე გარდაიცვალა გაზპრომ ინვესტის მენეჯერი ლეონიდ შულმანი. შემთხვევა სუიციდად შეფასდა და გახდა პირველი ფატალური შემთხვევა რუსი ტოპ მენეჯერების უცნაურ გარდაცვალებათა სერიაში. ამავე წლის დეკემბერში ინდოეთის ოდიშაში მოკვდნენ რუსეთის პარლამენტის წევრი პაվել ანტოვი და მისი ბიზნეს პარტნიორი ვლადიმირ ბიდენოვი. ბიდენოვი გულის შეტევით გარდაიცვალა, ამბობენ საგამოძიებო უწყებები. ანტოვი კი სასტუმროს ტერასიდან გადავარდა. ანტოვი უკრაინის ომის კრიტიკით იყო ცნობილი, რაც ეჭვებს აჩენს რუსული სპეცსამსახურების შესაძლო ინტერვენციაზე. რუსეთის საგარეო და შიდა პოლიტიკის მკვლევარი გიორგი ბილანიშვილი გვესაუბრება რუსეთის რეპრესიების ძველ და აღიარებულ მეთოდებზე, რომელიც არც ბიზნესმენებს და არც პოლიტიკოსებს არ ინდობს, თუ ისინი პუტინის რეჟიმის მხარდაჭერას და ლოიალურობას კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებენ. რეჟიმის ინტერესებს უნდა ემსახურებოდეს ნებისმიერი მსხვილი კომპანია და ნებისმიერი ტოპ მენეჯერი, რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, მისთვის დამაზიანებელი გადაწყვეტილება მიიღოს ამ რეჟიმმა. არ შეიძლება მათ გააკეთონ ზედმეტი მოძრაობა. რეჟიმს ესე ურჩევნია, რომ მაშინვე მოახდინოს ყისიერი რეაგირება, დასაჯოს ვიღაცა საჩვენებლად, რომ სხვამ ვეღარ გაბედოს რეჟიმის წინააღმდეგ რაიმე ნაბიჯის გადადგმა. ბილანიშვილის შეფასებით ქართულ რეალობაში ადამიანების საეჭვო ვითარებებში გარდაცვალების შემთხვევები და მათი თვითმკვლელობად გასაღების პრაქტიკა რუსული რეჟიმის ქართულ რეალობაზე მორგებაა. და ის არა მხოლოდ კერძო ინდივიდებს, არამედ უკვე სახელმწიფო ინტერესების უგულებელყოფას მოითხოვს, ისე როგორც რუსეთშია. პუტინი კი ეუბნება ამას, რომ სახელმწიფოს ინტერესები უზენაესია, მაგრამ სინამდვილეში ეს ითარგმნება ისე, რომ რეჟიმის ინტერესები არის უზენაესი და არა სახელმწიფოსი. სულაც არ ნიშნავს, რომ ერთი და იგივეა. გიორგი ბილანიშვილი, რომელიც წლებია რუსეთის პოლიტიკის მკვლევარია, პარალელებს ქართულ რეალობასთან ავლებს და გვიყვება იმ საეჭვო გარდაცვალებების მესიჯ ბოქსზე, რომელიც ივანიშვილს სურს, რომ გაავრცელოს თანაგუნდელებში. ჩვენ ხო უკვე გქონდა ეგეთი პროცესი. ჩვენ გქონდა მაგალითად მაჟორიტარული არჩევნების გამო ქართული ოცნების ნაწილის, ასე ვთქვათ, პროტესტი. ისინი სად არიან პოლიტიკაში, არიან ქართული ოცნების ნაწილი, კიდე არ არიან. შემდეგ იყო პირველად რომ შემოიტანეს ეს რუსული კანონი. რამოდენიმე ადამიანმა ქართული ოცნებიდან არ დაუჭირა მხარი. ხედავთ თქვენ იმათ ქართული ოცნების სიაში, ანუ ეს პროცესი დაწყრეტვის, რომ იქ ბოლომდე ლოიალური ხალხი მჭირდება მე, რომელიც არაფერზე ხმას არ გაიღებს. ყველაფერს ხელს მოაწერს, ეს პროცესი მიდის უკვე. მივიდნენ იქამდე, რომ გასულ წელს ამ კანონს ყველა მხარი დაუჭირა. ბილანიშვილის დაკვირვებით საქართველოში ვითარება რუსეთის პარალელური პროცესია. რიჟვაძის თვითმკვლელობის მცდელობიდან მეორე დღეს გავრცელდა ინფორმაცია ტრანსპორტის მინისტრის საეჭვო ვითარებაში გარდაცვალების შესახებ. საქართველოში მომხდარი საეჭვო გარდაცვალებები კითხვის ნიშნებს ბადებს ეროსი კიწმარიშვილის და ილია ელოშვილის შემთხვევებშიც. ინფორმაციით კი ეროსი კიწმარიშვილმა თავი მოიგო. თბილისის მერის მოადგილე ილია ელოშვილი საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. სადა თუ არა თვითმკვლელობა აჭარის მთავრობის ყოფილმა თავმჯდომარემ. სტრესულ გარემოს აბსოლუტურად ხელოვნურად ჩვენც არ არის, მაგრამ ვიღაცისთვის სტრესულია. ეროსი კიწმარიშვილი ცნობილი ქართველი მედია მენეჯერი და ტელეკომპანია რუსთავი 2-ის თანადამფუძნებელი, საქართველოს ყოფილი ელჩი რუსეთში. 2014 წელს თბილისში საკუთარ ავტომობილში გარდაცვლილი იპოვეს. პროკურატურის მიხედვით ეს იყო თვითმკვლელობა, თუმცა ოჯახი ამ ვერსიას არ ეთანხმება. მისი გარდაცვალება ფართო საზოგადოებრივი და პოლიტიკური განხილვის მიზეზი გახდა. რომ ეს მისთვის არის გაუგებარი. თუ კი ეს იყო თვითმკვლელობა და თუ კი გარდაცვლილმა თვითონ მიიყენა ჭრილობა, მაშინ ის ჭრილობიდან გამოსული სიცხლე ამ მიმართულებით არ უნდა ყოფილიყო ხელის ტელანის ზურგზე დაფიქსირებული. ილია ელოშვილი იყო ქართველი საჯარო მოხელე, რომელიც 2022 წლის 1 ივლისს 47 წლის ასაკში გარდაიცვალა. მისი გარდაცვალების მიზეზი გაურკვეველია. ვერსიად სახელდება სუიციდი, რასაც ოჯახი კატეგორიულად არ ეთანხმებოდა.
ელოშვილი 2017 წლიდან თბილისის მერის კახა კალაძის მოადგილე იყო. მანამდე კი მუშაობდა საქართველოს ენერგეტიკის მინისტრის მოადგილედ და მინისტრად. მისი კარიერა მოიცავდა სხვადასხვა პოზიციებს კერძო სექტორში და საერთაშორისო პროექტებში. რუსეთში ბოლო წლების განმავლობაში რუსეთის ელიტის წარმომადგენლების საეჭვო და ფატალური გარდაცვალებების სერია ბევრ კითხვასა და ეჭვს ბადებს. ეს პროცესი, როგორც ჩანს, უკვე საქართველოში გარკვეულ გავლენას ახდენს, რაც ქვეყნის პოლიტიკური და სოციალური სივრცისთვის დამატებით გამოწვევებს ქმნის. ამ ფონზე მნიშვნელოვანია დასკვნების გარეშე არ დავტოვოთ შემთხვევები და მაქსიმალურად ღიად, ზუსტად და სამართლიანად იქნას ყველა საეჭვო გარდაცვალების შემთხვევა გამოძიებული.